ხეს კიდევ ერთხელ მსჯელობთ იმის შესახებ, თუ სად ვართ სტატუსის მიღების გზაზე და რა სამუშაოები შემიძლია გავწევთ უახლოეს ხანში, იმისთვის რომ ეს მიზანი იქნეს მიღწეული. დღეს ირაკლი კობახიძის მხრიდან პარლამენტის უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერის მხრიდან გაჟღერდა, გაცხადდა, რომ მისი აზრით 50%-ზე ნაკლებია ჩვენი შანსები მივიღოთ წელს სტატუსი, რასაც ნამდვილად არ ეთანხმება ის რეალობა, რასაც ჩვენ ვხედავთ ზოგადად საქართველოსთან დაკავშირებულ განწყობებზე ბრიუსელში. Და ვერაფრით ვერ იქნება გამართლებული, თუ კი ამგვარი ცუდი შედეგი დადგა, ვერ იქნება გამართლებული რაიმე გარე ფაქტორებით, აბსოლუტურად შიგნით არის ქვეყნის შიგნით გადასაწყვეტი ეს საკითხი და ძალიან კონკრეტული საკითხებია მონიშნული, რა არის სასწრაფოდ შესაცვლელი, იმიტომ რომ თქვა უნდა ყველა 12 პუნქტი არის გარკვეულწოდ პროცესი, მაგრამ ამ პროცესში უნდა ვხედავდე ჩვენ პროგრესს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი პარტნიორები ევროპელები უნდა ხედავდნენ პროგრესს იმ 12 პუნქტში, რომელიც ჩვენი ეს გასაუმჯობესებლად გვჭირდება. მათ შორის არის მედია, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სწორედ მედიის საკითხებსაც, იმიტომ რომ მედიის რეკომენდაცია, მედიასთან დაკავშირებული რეკომენდაცია არ არის შესრულებული. ერთ-ერთი მკაფიო, თქვათ, რეკომენდაცია, რომელიც საერთოდ არ არის შესრულებული, სამწუხაროდ ჩვენმა მართლმა გუნდმა მოახერხა ისე მიიღო მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებები, რომ არ გაეთვალისწინებინა საერთოდ მაუწყებელთა სურვილი, როგორ უნდა დაწერილიყო კანონი, და დასკვნებმა აჩვენა, რომ მაუწყებლების და სამოქალაქო ორგანიზაციების პოზიციები კანონის შემოქმედებასთან დაკავშირებით იყო უფრო სწორი და ახლო ევროპულ სტანდარტებთან, ვიდრე ის, რაც საბოლოო ჯამში რედაქციის სახით შემოგვთავაზა მართლმა გუნდმა, იმიტომ რომ მან ერთპიროვნულად მიიღო გადაწყვეტება ამ კანონთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ სწორედ ვისაუბრებთ ამ საკითხებზე, რა უნდა შეიცვალოს უსწრაფესად, იმიტომ რომ მართლმა გუნდს აქვს პირობა დადებული, რომ მან უნდა გადახედოს მაუწყებლობის შესახებ კანონს, თუკი შენიშვნები მოუვიდო და, მაგრამ შენიშვნები კი არა, ყველაზე მკაცრი დასკვნა ერთ-ერთი, სადაც მკაფიოდ დაწერეს, რომ საერთო შეუსაბამობა აქვს ევროპულ სტანდარტებთან, არის სწორედ მაუწყებლობის შესახებ კანონს.